შვიდობა მოგმადლოთ ძვირფასო რადიო მსმენელებო. გესაუბრებათ დეკანოზი კონსტანტინე ჯინჯარაძე. დღეს ვისაუბრებთ ჩვენ სინანულისა და აღსარების საიდუმლოს შესახებ. უპრიანია ადამიანი ნელ-ნელა ჩაუღმავდეს საკუთარ შინაგან სამყაროს. წმინდა მამები ამბობენ ასეთ რამეს, რომ სინანულისათვის საჭიროა, რომ ადამიანმა გაიაროს სამი სტადია. ანუ პირველია პირადი სინანული, ანუ იგი ცოდვის შემჩნევისთანავე დაუყოვნებლივ უნდა გამოხატავდეს ამ უფლის წინაშე ამ განცდას, როგორც გვასწავლის ღირსი სერაფიმე საროველი და სხვა წმინდა მამები. ეს ლოცვითი სინანული, მას შეიძლება ერთვოდეს ასევ მუხმოდრეკა, სხვა გარეგანი გამოვლინებები. უნდა გაგძლიერდეს ეს მანამ სანამ ცოდვილი არ შეიგრძნობს თავისი ცოდვის მიტევებას და სულში სულიწმინდის მადლის დაბრუნებას. აი ასეთია განმარტება წმინდა სერაფიმესი, ნიშანიც მობიერების ცრემლი და სულის სიმშვიდე იქნებაო. მაგრამ ეს კიდევ არ არის სინანულის შრომის მთელი, ასე ვთქვათ, სისავსე. ადამიანის ცხოვრების თავარი ამოცანა არის, რომ მან საბოლოო მიზნამდე მივიდეს, ანუ საბოლოო მიზანი კი მოიაზრებს მთლიანად ამოძირკვას საკუთარი მანკიერებისა და ნებისმიერი მდგომარეობისა, წარიხოცოს უნდა სინანულის შედეგად ეს ცოდვა და ამის ეს პროცესი ხორციელდება სწორედ აღსარების საიდუმლოში ღვთლის წინაშე. ღვთის წინაშე დგომი და ღვთლის საიდუმლო ლოცვის, შემიტევების ლოცვის შედეგად. რის დროსაც, რა თქმა უნდა, ადამიანის სიცხვილის, ესე ვთქვათ, გრძნობა თუ მსგავსი რამ არის უადგილო და ადამიანი უნდა გააშიშვლოს თავისი ცოდვის მიერი მდგომარეობა, რათა ღმერთმა მიუტევოს მას. წმინდა თეოფანი დაყუდებული ამბობს, რომ ცოდვის შეგნება მარტოოდენ გონებით აღსარებისა და შენდობის გარეშე მონანულისთვის არ არის საკმარისიო. ამას შემდეგ მოსდევს უფლის ხორცისა და სისხლის ზიარება, რა თქმა უნდა, თუ მოძღვარმა აკურთხა ადამიანი და მიტევების შედეგად, თქვათ, შეიძლება გარკვეული ეპიდემიის შემდეგ ეძლევა, როგორც წესი, მოძღვარისაგან ზიარების უფლება. აღსარება. რა არის ის? არის სინანულის საიდუმლო, წმინდა მამები უწოდებენ მას მეორე ნათლისღებას. ის გვეუბნებს ჩვენ, ასე ვთქვათ, იმ მადმოსილ მდგომარეობას, სიწმინდეს, რომელიც დავკარგეთ ჩვენ ცოდვის ჩადენის შედეგად. ასევე აღსარება არის სინანულის საიდუმლო, უფლის დიდი წყალობაა, სუსტი და დაცემული ადამიანები ვართ, მოგეხსენებათ, მიდრეკილნი ცოდვისაკენ და აღსარება გვაძლევს საშუალებას, რომ კვლავ მოახერხოთ და ეს უძლურება აღმოვფხრათ, დაცემის შემდეგ კვლავ დავდგეთ ფეხზე. მთელი ცხოვრების განმავლობაში ჩვენი სულიერი, ასე ვთქვათ, სამოსი დაუსრულებლად არის ხოლმე ხან ცოდვაში, ხან კვლავ ამოვდივართ აი ამ მდგომარეობიდან, ამიტომ აღსარება აუცილებელი პირობაა, რათა შევძლოთ ჩვენ მუდამ ვიყოთ ღვთის წინაშე მწყობში, ასე ვთქვათ, სულიერ მწყობში, რომ საბოლოოდ არ მოხდეს ჩვენი უკუ პროცესები და უკუ მიქცევა, როგორც ეს ხდება უკვე შეუნანებელი სულის მდგომარეობაში. ამიტომ არ შეიძლება თავი, ასე ვთქვათ, დავანებოთ აი ამ სინანულს. ეს მუდმივი პროცესია ადამიანის ცხოვრებაში. არ შეიძლება ადამიანი დღეს იყოს ქრისტიანი და ხვალ არ იყოს ის. და მხოლოდ ფიქრობდეს, რომ აი მე უკვე ძიმე ესეთი დიდ ცოდვებს აღარ ჩავდივარ, თითქოს არაფერი მაქვს შესანანებელი. ეს არის, რა თქმა უნდა, ხიბლისმიერი და არასწორი სულიერი მდგომარეობა. წმინდა იოანე სინელი წერს ასეთ რამეს, რომ ცოდვათა ხშირი აღიარება იმისთვის არისო საჭირო, რომ შემუსრო, გაშოლტო, ასე ვთქვათ, ცოდვები მათი ღიად გამოცხადებით, რათა უფრო მეტად შეიგრძნო მადამი სიზღიო.
ნახეთ რა საინტერესო შეგონებაა. ანუ რაც უფრო მეტად ხშირად ვამბობთ ახსარებას, რაც უფრო მეტად გავშლით აი ამ გაშოლტეო, ნახეთ ცოდვა, მით უფრო შეგეზიზღება ისო. ასევე მამები ამბობენ, რომ სულის უგრძნობელობა, გაკერპება, ასე ვთქვათ, უსიცოცხლობა, ეს არის მიშვებულობა და აუღიარებელი ცოდვებიდან მოდის. როგორ ხდება ეს ყველაფერი? სანამ ადამიანი ტკივილს არ შეიგრძნობს, ანუ ადამიანმა უნდა გამოხატოს თავისი სიმძიმე, სინდისი, როდესაც აწუხებს, ხო? ის ყოველთვის გრძნობს, რომ მასში არის შინაგანი უკმაყოფილება, საკუთარი თავის შინაგანი ჭმუნვა და წუხილი, ასე ვთქვათ, და ადამიანის სახეზეც ეტყობა ეს წუხილი, იმიტომ რომ მისი სულიერი მდგომარეობა არ არის ამ დროს ჯანსაღი. ამიტომ მან უნდა მიმართოს ახსარებას, რათა გაათავისუფლდეს უბრალოდ აი ამ მდგომარეობისაგან, რომელიც მას მტანჯულ მდგომარეობაში ამყოფებს. ადამიანი, რომელიც ხშირად ამბობს ახსარებას და სულში, ესე იგი, ცოდვები არ აქვს, ასე ვთქვათ, ჩარჩენილი, ის შეუძლებელია ჯამთელი არ იყოს. ჯამთელი როგორც სულიერად, ისე ფიზიკურადაც, თუმცა ფიზიკური სნეულებები ასაკობრივიც არის და მოდის დაშვება ზეგარდამო ადამიანებზე სხვადასხვა მიზეზისა რა გამო, მაგრამ ახსარება არის სწორედ ის სულის მადმოსილი მდგომარეობა, რომელიც განმუხტავს ყოველივე, ასე ვთქვათ, მტანჯველს ადამიანის სულში. ამ გაგებით ადამიანი ხდება ხოლმე თავისუფალი ცოდვისაგან და ის ბედნიერია, ის სულიერად ჯანსაღია და არ უჭირს მას რეალობასთან გამკლავება, იმიტომ რომ გრძნობს, რომ ღვთის თხოვნის შეწევნის შედეგად მას ყველაფერი ეძლევა, რაც საჭიროა მისთვის და მისი ცხოვრებისათვის და მისი ოჯახისათვის. ამიტომ ნუ გადავდებთ აი ამ უდიდეს საქმეს, გადავდოთ ყოველგვარი ეჭვი, რომელსაც დღეს ამკვიდრებენ საზოგადოებაში, რომ თურმე არ არის საჭირო არანაირი სინანული, რომ ყველა ცოდვა ადამიანისთვის ბუნებრივი მდგომარეობა, ეს სულაც არ არის ასე, პირიქით. სწორედ ცოდვა ანგრევს ადამიანს როგორც სულიერად, ისე ფიზიკურადაც და მოაქვს მას როგორც სულიერი, ისე ფიზიკური სიკვდილიც. სინანულის პროცესი არის განუწყვეტელი, ასე ვთქვათ, შრომა სულიერ წყურლებზე, მანკიერებებზე, რომელიც ჩვენ გვადევს და აი ამ ახსარების საიდუმლოს უგულობელყოფით, ცოდვა პრინციპში რაღაცნაირად კიდევ უფრო ამძიმებს სულს, კიდევ უფრო მიტოვებულ მდგომარეობაში ხდება სული წმინდისაგან და ადამიანი და ხოლო შემდგომ ამაში რა თქმა უნდა ეხსნება კარი სხვა ცოდვებსაც და სხვა ვნებებსაც და მიდრეკილებებსაც, რომელსაც ის ბუნებრივია ღვთის გარეშე ადამიანი ვერ გაუმკლავდება. ჩვენ შეუძლებელია ვთქვათ, რომ აი მე შემიძლია შევებრძოლო ცოდვას ღმერთის გარეშე. ჩვენ შეიძლება ვივარჯიშოთ ფიზიკურად, ვიყოთ ძლიერები ჩვენი მონდომების შედეგად, მაგრამ ღვთის გარეშე ჩვენ ცოდვებს ვერ მოვერევით. თუ ფიქრობთ, რომ ერთს მოვერევით და გაამპარტავნებულ მდგომარეობაში უკვე მეორე ცოდვაში აღმოჩნდებით და ასე შემდეგ. ამასვე მიეკუთვნება ეგრეთ წოდებული დევნის მანია, რაც გულისხმობთ ჩვენ. ანუ რწმენის ძლიერი რყევა, როდესაც იწყება ადამიანში, მასში შემოდის ფსიქოლოგიური პრობლემებიც. ანუ ადამიანი ფიქრობს, რომ მასზე არის რაღაცნაირი შეტევები, მას დევნიან, ან ფიქრობს, რომ მისი არესმით, ამ საკუთარი ეგო ცენტრიზმიდან გამომდინარე, რომ ის არის მართალი ყოველთვის და სხვაზე უკეთესია რაღაცეებით, ეს შინაგანი სულიერი მდგომარეობა არ აძლევს მას საშუალებას, რომ ის გახდეს თავისუფალი და ამიტომ ესეთი ადამიანები ხშირად ებზვიან თვითმკვლელობის მისწრაფებებს, განსაკუთრებულად ბოლო ჟამს მკაფიო წარმოჩინდა ეს სულიერი სცენი ახალგაზრდებშიც, მოზარდებშიც და დასრულებულ ადამიანებშიც.
შესაძლოა ესეთი არაჯანსაღი სულიერი და ფიზიკური გამოვლენები, რასაც ჩვეულებრივ უწოდებენ ადამიანის პრინციპში წახთენას, რომ მთლიანად წახთაო რო იტყვიან, ანუ მისი მორალური სულიერი მდგომარეობა არის უკიდურესად დამძიმებული და ის ფაქტიურად იღებს სინდისზე ხელს მთლიანად, უგულებელყოფს ყველა იმ მორალურ პრინციპულ ღირსებებს, რომელიც გააჩნდა მას და უგულებელყოფს ყოველივე წმინდას და ყოველივე პატიოსანს, რაც კი შეიძლება იყოს და მიექანება, რა თქმა უნდა, უკვე ეშმაკის ხელშეწყობით მიექანება უფსკვლისაგან. წმინდა წერილი და ეკლესიის ისტორია ადასტურებს უამრავი მაგალითი ამისი, რომ შეუნანებელი ცოდვითლები მძიმე, ასეთ უკურნებელ სულიერ მდგომარეობაშიც აღმოჩნდნენ და მრავალი მათგანი დაიღუპა. და აი ამ მიმართებით ნიშანდობლივია წმინდა ოპტინელი მამების, კერძოდ ილარიონის სულიერი დარიგება. ის ასეთ რამეს ამბობს, რომ ცდილობდა ყოველ შემთხვევაში ენუგეშებინა თავისი მრევლი და სწორედ ესეთი შემართებით, რომ გამოკითხავდა ხოლმე, გამოარკვევდა ავადმყოფობის მნიშვნელობას, მძიმე ცოდვილი სულის მდგომარეობას, თუ რა მიზეზით ხდებოდა ესა თუ ის სულიერი ესეთი ცნეულება და შემდეგ გადასული ფიზიკურში. ანუ ის პირდაპირ მიიჩნევდა, რომ ადამიანი, რომელიც თუნდაც ბავშვობიდან მოყოლებული ჩადიოდა მძიმე ცოდვებს და არ ქონდა ეს ცოდვები შენანებული, ეს უდიდეს უმძიმეს კვალს ტოვებდა ადამიანის შემდეგ მომავალ პოტენციურ განვითარებასა და ცხოვრებაზე. ამიტომ აღსარების დროს სწორედ როცა ესეთი ფსიქოლოგიურ ტრავმასთან ქონდა საქმე და ხედავდა, რომ შეპყრობილ მდგომარეობაში იყო ადამიანი, ის ითხოვდა უკვე საფუძვლიან აღსარებას ფაქტობრივად ბავშვობიდან ჩადენილი ცოდვებისა. და ასეთი სინანულის გამოვლენების შემთხვევაში ცხადია ადამიანი უკვე თავისუფლდება იმ მძიმე სულისაგან, რაღაც ამოისუნთქავს, რო იტყვიან, ესეთი რამ ჩვენს სამოძღვრო პრაქტიკაში მრავალჯერ შევხვედრია ესეთი შემთხვევები. ადამიანი ხდება, რომ მისთვის მაცხოვნებელი და სასიცოცხლო მნიშვნელობა უკავია ამ აღსარებას და სინანულს და სწორედ ეს ნაბიჯია, რომელიც აძლევს მას შინაგან ბედნიერებას და სიხარულს ამ ცხოვრებაში. სხვაგვარად ეხლა პრინციპში რო შევხედოთ, ხო, ამ დასტრესილ სულიერ თუ სოციალურ ფონზე, რომელიც ჩვენ გვაქვს დღეს რეალურად, ხო, ადამიანის გახარება არის თითქმის იშვიათი მოვლენა, ყველგან ხედავ დამწუხრებულ სახეებს, უნიგეშო რაღაც ნიჰილიზმში გადავარდნილ, რომ თითქოს და ყველაფერი მისთვის სულერთია და აი ამ სულიერი მდგომარეობიდან გამოსვლა სწორედ აი ამ შემართებას, რასაც ქვია სინანული და აღსარება, შეუძლია. სწორედ ამგვარი საუბრებით, რომ ჩვენ გვაქვს ისეთი წარსული, რომელიც საჭიროებს გამოკვლევას, აი როგორც ცნეულება, ხო, რომელსაც ჭირდება სწორი დიაგნოზის დასმა, ამისთვის საჭიროა იმ წყაროს მოძებნა, საიდანაც აქვს ამ ცნეულებას განვითარება, ხო? ესეა სულიერ ცხოვრებაშიც ყველაფერს აქვს რაღაცა წერტილი თავისი, რაღაცა ცოდვა, თუნდაც მცირედით დაწყებული, რომელიც ნელ-ნელა ხშირად დაფარულად ადამიანისათვის ღვივდება, ადამიანი ვერ ატყობს, რომ ეს მძიმე ვეშაპად გადაიქმნება, რომელიც შთანთქავს მას საბოლოოდ, თუ დროულად არ იქნება სათანადო ყურადღება გამოვლენილი. თავის აღსარებებში ადამიანი უნდა იყოს სწორედ აი ესეთი გულწრფელი, ღია, იმიტომ რომ ის არა ადამიანს ღმერთს ელაპარაკება მარტო ამ შემთხვევაში, არამედ სწორედ რომ ღმერთთან აქვს კავშირი, ღმერთი ისმის მის სულიერ სინანულს და აი ამ აღსარების შედეგად აძლევს კიდეც კურნებას.
როგორც თქვით, ჩადენილ ცოდვათა ესეთი გულწრფელი შენანებით, აღიარებით ქრისტიანს არა მხოლოდ მიეტევება ისინი, არამედ ეძლევა სულიერი სიჯანსაღი, სულიწმინდა თანამყოფობს ასეთ ადამიანებთან, რადგან ცოდვათა შემნანებელს მადლი უბრუნდება. ცოდვები ჩვენი ცხოვრების ასეთი განუყრელი მომენტია, ცხადია ჩვენ შევინანებთ ერთ ცოდვას, მყისიერად გვეუფლება მეორეც, ეს იმ შედეგია ჩვენი დაცემულობისა, ადამიანისეული დაცემულობისა, რომელიც ადამიანი მუდმივად ამ ბრძოლის ველზე იმყოფება და მუდმივად საჭიროებს დაცემიდან აღდგომას. ეკლესიამ სწორედ ამიტომ ღმერთმა სწორედ ამიტომ დაადგინა ეს საიდუმლო სინანულისა, იმიტომ რომ ადამიანს რეალურად ჭირდება მეორე ნათლისღება, ანუ სინანულს ასე უწოდებენ, ხო? პირველი ნათლისღების შედეგად ადამიანი თავისუფლდება ცოდვებისაგან, მათ შორის პირველქმნილი ცოდვისაგან, მაგრამ მიდრეკილებები ცოდვისაკენ ცხადია რჩება ადამიანში და ადამიანი ამიტომაც მას ეძლევა მეორე სინანული, მეორე ფაქტიურად ნათლისღება პირობითად ცხადია, რომ კვლავ დაუბრუნდეს იმ მადმოსილ მდგომარეობაში, რომელშიც ის ნათლისღების დროს იმყოფებოდა. ამიტომ, გარდა იმისა, რომ ადამიანმა უნდა თქვას, რა თქმა უნდა, აღსარება, საჭიროა შევიგრძნოთ ღვთის მთელი ეს მადმოსილება, რომ უფალმა ჩვენთვის დაღვარა სისხლი, რომ სრუნავს მუდმივად ჩვენზე, უყვარვად, მზად არის მოგვეფეროს, ჩაგვიკრას გულში და გვაპატიოს ნებისმიერი შეცოდება, რა სიმძიმისაც თუ ხარისხისაც არ უნდა იყოს ის. როდესაც აღსარებაზე მივდივართ, მაშინვე უნდა შევიგრძნოთ, რომ აი ჯვარცმულმა ქრისტემ რა იტვირთა ჩვენთვის, როგორც ბავშვებმა, ასე ვთქვათ, რომლებიც ასე ცრემლ მორეულები ვამბობთ, რომ დედა მაპატიე, მამა მაპატიე, მეც აღარ ვიზამ, აი ესეთი ოღონდ გულწრფელი და არა ხელოვნური უნდა იყოს ეს აღსარება, ღმერთს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს თხოვოთ შეწევნა, რომ ღმერთო გვაპატიე, ღმერთო შეგვინდე, ჩვენ გვინდა გამოსწორება, გადავდგათ უნდა საამისოდ ნაბიჯები და ღმერთი არ დააყოვნებს ჩვენს განკურნებას. მაგალითად სახარებაში წერია, რომ უფალმა კითხა ეშმაკეულს, ხო, ყმაწვილს, გახსოვთ ალბათ თუ როდიდანო, ესე იგი, როდიდან დაემართაო, ამას ეკითხება მაცხოვარი, ესნეულებაო და მაცხოვარს კი არ ჭირდებოდა ამის გაგება, მან ცხადია იცოდა, რომ მას სიყრმიდანვე ქონდა ესნეულება, მაგრამ ნახეთ, მამას რატომ ეკითხება, რომ როდიდანო, იმიტომ რომ ამითი აგზნობინოს მამას, რომ საკუთარი ბრალეულობა შვილის დასნეულობისა სწორედ მასში დევს, მისი არასწორი ცხოვრების წესი, საქციელი განაპირობებს ამას ყველაფერს და ამიტომ აქ სწორედ მარკოზის სახარებაშია ეს მეცხრე თავში, ეს ადგილი კარგად უნდა გავიაზროთ ჩვენ. ნახე, მაცხოვარი კურნავს იმ ადამიანს, მაგრამ ამავე დროს მამასაც შეაგონებს. ეს როდიდან მოხდაო? ნახე, როცა შენ არასწორად და ცოდვებით ცხოვრობდი და აი ამ ცოდვებმა მოიტანა ეს შედეგიო. ასევე მამები ამბობენ, რომ აღსარების დროს უფლებას არ აძლევდნენ აღსარებელს დაწვრილებით ესაუბრა ხორციელ ცოდვებზე. ანუ შეხებოდა სხვა პიროვნებების ან დანაშაულს ან ასე შემდეგ. მხოლოდ საკუთარი დანაშაული უნდა ყოფილიყო ღვთის წინაშე წარმოჩენილი და დაწვრილებითი ხორციელი ცოდვების აღსარება არ იყო, არ ითხოვენ მამები, რადგან ამ დროს არ მოხდეს კვლავ იმ ვნებების გაღვიძება, რომლებიც უკვე მივივიწყეთ და რომელიც გვინდა რომ საერთოდ წაიშალოს ჩვენი მეხსიერებიდან და ცხოვრებიდან. აღსარებაზე ერთხელ ნათქვამს ჩვენ ცხადია აღარ ვიმეორებთ და თუ შეგვინანეთ ის ცოდვა და გვაპატია აღსარების შედეგად მოძღვართან იმ ცოდვას, მაგრამ ჩვენ გვჩება ეს ცხადია მეხსიერებაში ჩვენი ცოდვები, ხშირად ვიმეორებთ კიდევ ცოდვებს, უნდა შევინანოთ, ასევე თვითონ ის მდგომარეობა,
რომელშიც ჩვენ ცოდვის შედეგად ვიმყოფებოდი და აი ეს სულიერი წარმატებისთვის კარგი იქნება თუ გამოვიყენებთ, როგორც ამას იყენებდა ვთქვათ პეტრე მოციქული, მისი უარყოფა ქრისტესი, წმინდა ცხოვრება ბრძანებს მისი, რომ პეტრე მოციქული მამლის ყველა ყივილზე უდიდეს სინანულში ბრუნდებოდა კვლავ და მას ასე თქვა თვალებზე ნაიარებიც კი ჰქონდა აი ამ ცრემლისაგან ნადენი იმდენად ყოველთელი ცხოვრება ფაქტიურად აი იმ ცოდვას ტიროდა. ასე რომ ჩვენ ცხადია შევინანეთ აღსარების დროს, როცა შევინანებთ, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ვართ ცოდვილები და ეს ცოდვები ჩვენ ჩადენილი გვაქვს. არა ვიღაცასა აქვს ჩადენილი, არამედ ჩვენ ვართ ესეთი ცოდვილები და ეს კარგად გვეხმარება ჩვენ სხვათა არ განკითხვისთვის, მაგალითად, როცა ჩვენ გვინდა მაგალითად ვიღაცა გავკითხოთ და განვიკითხოთ, ამ დროს როდესაც გაიხსენებ საკუთარ ცოდვას, რომ მერეები მაქვს ჩადენილი და ჩემნაირი ადამიანი როგორ უნდა განიკითხავდეს სხვას, აი ეს სულიერი განწყობა შესანიშნავად მოქმედებს მალამოსავით, ედება სულზე და გულზე და ადამიანი იკურნება კიდე სხვა ცოდვებისაგან სხვისი განკითხვა ვთქვით, თუ სხვა განსხვისი არასწორად და ასე შემდეგ. ამრიგად, უფალი შეგვინდობს ჩვენ ცოდვებს, მაგრამ ჩვენ მაინც უნდა ვიყოთ აი ესეთ სულიერ განწყობაში, რომ ეს სულიერი განწყობა არ მოიშალოს რაღაცნაირად ადამიანი არ გახდეს მექანიკური, ხელოვნური, არ იფიქრობს, რომ არიქა და მე უკვე აღარა მაქვს ცოდვები, რომ ცოდვილი მდგომარეობა უკვე წარსულშია და რომ მე უკვე წმინდანი ვარ და ესეთი ხიბლიც ესე ეპარება ხოლმე და ამის გვაფრთხილებდნენ ჩვენ მამები, წმინდა მამები ყოველთვის ამბობდნენ ამის შესახებ, რომ თხილად უნდა ვიყოთ, ხანდახან არის რომ ეშმაკი ესე თქვათ მიიმალება, ჩუმად ჩასაფრებულია იქ რაღაცა ვნებები გვაქვს ჩვენ, გვაწუხებს, მაგრამ ეს ვნებები რაღაცნაირად მიძინებულ მდგომარეობაშია და თავის დროს ელოდება ეშმაკი, რომ ის ვნება, ესა თუ ის ვნება, ეს იქნება მრუშული ვნება თუ ამპარტავნების თუ დიდების მოყვარეობის თუ ვერცხლის მოყვარეობის თუ ასე შემდეგ, გააღვიძოს იმ მომენტში, როცა ადამიანი იქნება მოუმზადებელი და მოხდეს ამის გამო მისი დაცემა. ამასთან უნდა აღინიშნოს, რომ ესე იგი აღსარების შემდეგ მიტოვებული ცოდვა ისე და ისევ შეიძლება ტანჯავდეს და აშფოთებდეს სინდის და საჭიროა მისი ხელახალი აღიარება. ანუ როცა ადამიანი რაღაცნაირად შეიძლება რაღაცეები ისე თქვა, არა სათანადოდ ან მიჩქმალა რაღაც ცოდვები შეალამაზა თქვათ ხომ, თუ ადამიანი ფიქრობს, რომ მას სინდისი აწუხებს და რაღაცა ეს ცოდვა არ არის სათანადოდ აღიარებული, აუცილებლად კვლავ უნდა დაუბრუნდეს და თქვას აღსარება. აღსარების დროს ყველაზე მნიშვნელოვანია მონანულის, ვინც არ უნდა იყოს ის სულის მდგომარეობა. ძირითადია ჩვენი სინანული და რა ის თუ რას გვეუბნება ღვთელი. ჩვენთან სულიერი მამის, ასე ვთქვათ, პიროვნებას ხშირად ეთმობა უპირატესი ადგილი, მოძღვართან საკუთარი ცოდვების აღიარების, ან მისთვის რჩევის, კითხვის დროს ძალზე მნიშვნელოვანია მისი პირველ სიტყვების შეგონების დაჯერება, გათვალისწინება ყოველ შემთხვევაში და აღსარებელი წმინდა მამები ესე ბრძანებენ, რომ რამდენიმე სიტყვით თავის გულის სიტყვებთან ან გადმოსცემენ ყველაზე არსებიც საკუთარ მდგომარეობაზე, შემდეგ სულიერი მამის ჯერით დგებაო. ანუ, როდესაც ჩვენ ვამბობთ უკვე აღსარებას, ხო, ამის შემდეგ უნდა დაველოდოთ მოძღვრის შეგონებას, რჩევას, დარიგებას, ამა თუ იმ ქცევასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა მოვიქცეთ. ეს მნიშვნელოვანი მომენტია, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება კვლავ დაუბრუნდეთ იმ ცოდვას, თუ არ გავითვალისწინებთ იმ დაცემის შედეგებს და სწორედ ეს გათვალისწინება მოხდება მაშინ, როცა ჩვენ მოძღვრის რჩევა დარიგებას გავიზიარებთ. მაშინ ადამიანი აიცილებს იმ უდიდეს საფრთხეს, რაც აი ამის შედეგად ხდება.
მოკლედ, აღსარება ისეთი საიდუმლოა, რომელიც ადამიანს აძლევს ცხოვრებას, ადამიანს აძლევს მომავლის სიხარულს, იმედს, ღმერთში ცხოვრების იმედს. ქრისტიანი არ უნდა იყოს დამწუხრებული, ასე ვთქვათ, თავისი ცხოვრებით. პირიქით, მიუხედავად თავისი ყოფითი მდგომარეობისა, ფინანსური სიდუხჭირისა, თუ ასე შემდეგ, თუნდაც ცნეულებებისა, ის უნდა იყოს მხნედ, შინაგანი სიხარულით, რომ მასთან არის ღმერთი, რომ ესა თუ ის განსაცდელი დაშვებულია ღვთისაგან, ღვთის განგებულებაა განსაკუთრებული. ზოგიერთი მამა ესე ამბობს, რომ სნეულების დროს ეწვია უფალიო. ნახეთ რა კარგი სიტყვებია და ამ განცდას თუ დავეუფლებით ჩვენ, რომ განსაცდელის დროს გვეწვია უფალი, იმიტომ რომ შეგვაგონოს, ჩაგვაფიქროს, ჩვენი ცოდვების რაღაცნაირი ანალიზი მოგცეს, რომ ცოდვილები ვართ უაღრესად და გვჭირდება სინანული დახსარება, აი ეს არის ის სულიერი მდგომარეობა, რომელსაც ჩვენ უსურვებთ ყველა ადამიანს, რომ გქონდეს. ეს არის საწინდარი სასუფეველისა, იმიტომ რომ სწორედ ცოდვისაგან განთავისუფლების შედეგად ადამიანი მოიპოვებს სასუფეველს ღვთისას. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა წყალობა, კურთხევა და მადლი არ მოგაკლოთ და არ მოგვაკლოს ყველა ჩვენთაგანს. ამინ. გესაუბრებოდა დეკანოზი კონსტანტინე ჯინჯარაძე, წმინდა გიორგის სახელობის ტაძრიდან.